მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ვაგრძელებ ჩვენ საუბარს ხატრების და მხატვრობის შესახებ, კონკრეტულად შევეხები არაჩვეულებრივად მნიშვნელოვან ხელოვანს. საერთოდ ყოველთვის მნიშვნელოვან ხელოვანებზე ვლაპარაკობ ხოლმე, მაგრამ ეს კიდევ განსხვავებული მოვლენაა. მე-20 საუკუნის ერთ-ერთი განსაკუთრებული ხელოვანი გახლავთ. დავიწყოთ ნაწილობრივ ბიოგრაფიას მოვყვები და მერე კონკრეტულ ნამუშევარსაც მივადგები. ჩვენი ამოცანა ხო კონკრეტული ნამუშევრის განხილვაა, ხო? მე უნდა ვისაუბრო ძალიანი ესეთი თავგადასავლიანი მხატვრის ისტორია, რა გიამბოთ. იგი დაიბადა დღევანდელი ლატვიის ერთ-ერთ პატარა ქალაქში, ესეთი ებრაელები დასახლებულ ქალაქში, მას დვინსკი ეწოდებოდა. დღეს ხშირად დაუგავპილსი ქვია. დაიბადა ებრაელი არა რაბინის, არამედ რელიგიური მოღვაწის და ამავე დროს წიგნებით მოვაჭრის ოჯახში, იაკობ როდკოვიჩის ოჯახში, და მას დაარქვეს დაბადებისთანავე დაარქვეს სახელი მარკუს როდკოვიჩი. ახლა ვინც იცის თანამედროვე მე-20 საუკუნის ამერიკული მხატვრობა, ალბათ მიხვდება, რომ მე უნდა ვისაუბრო მარკ როდკოს შესახებ, უდიდესი მხატვრის მარკ როდკოს შესახებ. დიახ, ეს იგი დაიბადა ამ ტერიტორიაზე, იმ პერიოდში მაშინ ჯერ კიდევ რუსეთის იმპერია გახლდათ. მოგეხსენებათ, 10 წლის რომ იყო, ოჯახი თლიანად გადაბარგდა ამერიკაში. ჯერ მამა წავიდა, იაკობ რატკოვიჩი გადავიდა, რამდენს მახსოვს, ეს გადასული იყო ჰიუსტონში, რამდენსაც მახსოვს, და შემდგომ გადაიყვანა უკვე უფროს ვაჟთან ერთად და გადაიყვანა უმცროს მეუღლეს და უმცროსი ვაჟი, სწორედ აი მარკოსი, რომელიც იქ როგორ ჩანს, ესე იგი ორგანოთ შეერწყა იმ გარემოს, დადიოდა ებრაულ ხადარში, ესე იგი ეს არის მაგათი სკოლა, ებრაული სკოლა, რომელიც ბავშვებს თავიდან ასწავლიან უკვე კითხვას, თორას კითხვას, ანალიზს და ასე შემდეგ. და ამავე დროს სხვადასხვა იმდენად აქტიური და ცოცხალი ბავშვი იყო, როგორც ჩანს, რომ ხუხემის სახელიც კი მოიპოვა. ხუხემი ნიშნავს წინა რაბინის, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ჭკვიანობდა ძალიან, ჭკვიანი ბავშვი იყო, და ეს შთაბეჭდილებას ახდენდა და სულ მალე ეს ცოტა სახუმარო სახელია ხუხემის, სხვადასხვა მაგითხრათ, მაგრამ მალე მიაღწია გარკვეულ წარმატებას ამ თვალსაზრისით და ყველა უწინასწარმეტყველა მას რაბინის საქმესაც და ამავე დროს საერთოდ ურთიერთობაში, აი იოლა შედიოდა კონტაქტში ადამიანებთან. ეს გამოიკვეთა სწორედ შემდგომ და შემდგომ, როდესაც მან გადაწყვიტა, რომ შეესწავლა თქვა იურიდიული საქმეც, ამ მომენტში მას განსაკუთრებული წარმატებები არ ჰქონია და მით უმეტეს, რომ მას გაუშთა სრული არტისტულ გარემოსთან ზიარებისა იმ პერიოდში, თან მოგეხსენებათ ამერიკა თავის თავს, ეს მე-20 საუკუნის 20-იანი 30-იანი წლებია, თავის თავს ეძებს კონკრეტულად თავის სახელმწიფო ნამოზებნოს და მით უმეტეს, რომ როგორც თვითონ ამბობს იმ პერიოდში საერთოდ ამერიკაში და კონკრეტულად ნიუ-იორკში მანჰეტანზე გადავიდა დამავიწყდა თქო საცხოვრებლად, მანჰეტანზე სწორედ იქ მოძრაობს, სწორედ საკუთარ არტისტული რაღაც რაღაცები მოძრაობები სუნთქვები ტრიალებს და ფიქრობდა, რომ შეეძლო იქ განკვეული საზოგადოებასთან დაკავშირებოდა. თვითონ ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობსაც რაღაცას, რომ საერთოდ არც გალერეები იყო, არც მუზეუმები აქტიურად არ მუშაობდა, არც დილერები იყვნენ, არც გალერისტები იყვნენ და საერთოდ რაღაცას მოლოდინში ვიყავით. და თვითონ ეს მოლოდინის რეჟიმში ცდილობდა საკუთარი თავი ეპოვა. სხვათაშორის გაგლეჯილი იყო მხატვრობასა და თეატრ შორის, იმიტომ თეატრს მაგრამ აღელვებდა როგორც ჩანს და სხვათაშორის უნდა გითხრათ, რომ კითხვა უყვარდა ძალიან, ზეპირათი ცოტა ესქილე სოფოკლე, ნუ ისე და პერსონული ტრაგედიები. სხვათაშორის ებრაელი ბიჭი აშტუდირებდა სწორედ იმ პერიოდში ძალიან ინტენსიურად აშტუდირებდა ნიცშეს ტექსტებს. ეს მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ძალიან ბევრ ამას ეტყობა მისგან იღებდა და მე გარკვეული პერიოდი სწორედ მარქსიზმა გაიტაცა. მის ცხოვრებაში იყო ორი ასეთი გატაცება, ახალგაზრული გატაცება, იყო ერთ მხარეს მარქსი, ესე იგი ასეთი სოციალისტური იდეები და მეორე მხარეს გაგიკვირებდა მოცარტი. აი როგორ შეიძლება ეს ერთმანეთთან დააკავშირო, მაგრამ ასეა. Ну, ხატვასთან დაკავშირები დადიოდა ერთ კერძო სტუდიაში, და ეს არის მაქს ვებერი იყო ასეთი კონკრეტული მხატვარი, ეს არ არის სოციოლოგი, დიდი სოციოლოგი, ეს იქაური მხატვარია, ამერიკის სხვაშორის რეგიონალისტური ტიპის მხატვარია, არის ასეთი მიმართულება იყო ამერიკულ მხატვრობაში, რომელთან სწავლობდა გარკვეულ რაღაც მოსაზრებებით ვითარდებოდა. სხვაშორის მიუხედავად იმისა, რეგიონალიზმის იდეები ჯერ კიდევ ცოცხალი იყო, აი ამ წრეში მათ ბატონობდა სეზანისტური იდეები. დიახ, სეზანისტური. თუ მოიცემა საშუალება სეზანზე მე კონკრეტულად დავილაპარაკეთ, ამ სეზონისტური იდეები ნიშნავდა იმას, რომ რეალურად ფორმის როგორც დაშლის იდეაზე მუშაობდნენ. სხვაშორის ერთ-ერთი იუმორით ნათქვამ ერთ-ერთ როდკოს შემდგომ ინტერვიუში ნათქვამში, მას ნათქვამი აქვს, რომ გამონათქვამი აქვს ასეთი, რომ ჩვენ ორგანულას სწავლობდით ვაშლებით, ქალის ვაშლებით კერდის სიმრგვალეს და ფეხებს შორის გადაშლილ ლანდშაფტს. აი ეს ძალიან ცუცნაური, ცოტა ეროტიკულ იუმორისტული რაღაცა გადახვევა.
მაგრამ მეტყობა ეს ბას ბოლომდე არ აკმაყოფილებდა, მაინც უნდა და რაღაცა გარკვეული საკუთარი თავის მოძებნა, იმიტომ რეალურად რთული იყო მხოლოდ აი ამ სკოლის გავლის გამოეხატა საკუთარი თავი, მით უმეტეს რომ დაუოკებელი სულისკაცი გახდათ და ფაქტია, სხვადასხვაშორის გახსნა თავისი სტუდია, სხვადასხვაშორის გახსნა რაღაც მოძრაობაც ჩამოაყალიბა, ასე იგი ებრაელ მხატვართა, ეს სხვადასხვა ბრუკლინში იყო, შემდეგ მანჰეტენზე გადმოვიდნენ, სადაც 10 მინიმუმ 10 ადამიანი შეკრებილი იყო, სხვადასხვაშორის ძალიან ნიშნობლივია. ამას მე გავიცნობ ნობერო 10 ადამიანი, აუცილებლად 10 ადამიანს ითხოვდა და საერთოდ მიღებული ფორმა ებრაულ ტრადიციაში რომ 10 ადამიანზე ნაკლები არ უნდა იყოს, თუმცა ერთობლივი ლოცვა აღავლინო. ეს ფაქტორად მისთვის ხატვის პროცესი ერთობლივი ლოცვის სიმბოლური გამოხატება იყო. რეალურად პირდაპირ ჩანს, რომ ეს კაცი არ არის ჩვეულებრივი ადამიანი, მით უმეტეს რომ ძიების პროცესი ძალიან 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 არტულად მიდის, ცოლად მიყავს, ესე იგი მოყავს ფხატვარი, იუველირი ასეთი ენ სახარი. და ხაშეთი გვარდასახელ დებრაელი გოგონა, რომელიც სხვაშორის აქტიურად მუშაობს, როგორც იუველირი და აკეთებს განკვეთილ ასეთი ბიჟუტერიას, წარმატებულად სხვაშორის, მაგრამ ეს ეძებს საკუთარ თავს. მარკი ჯერ კიდევ რატკოვიჩია, ჯერ კიდევ არ არის ჩერის დიდი როტკო. საკუთარი თავის მოძებნა ძალიან სჭირს, იმიტომ რეალურად ძალიან ბევრი პროცესებია, რომელიც მის გარშემო მიდის და ტრიალებს, მით უმეტეს რომ გამოსავალი არ ჩანს თითქოს, რომ იპოვის თავის თავს ასაკიცე მატება, ნუ ძალიან ღელავს ხაშორს, ძალიან მოუხშირა სმას, განსაკუთრებით ბევრს ეწევა ფაქტორად, აი გადაიკიდებს ხოლმე, აი სიგარეტზე ერთს არ დაუმთავრებს და მეორეს რო იწყებს, აი ეს ინტენსიურად ეწევა. პროცესი რთულია და ძალიან აი ამ რთულ პროცესში იგი მართაც ეძებს საკუთარ მეობას და რაც ყველაზე მთავარი იგი ხვდება, რომ არ შეიძლება მხატვრობა გამოხატავდეს მხოლოდ ამ მხოლოდ გარკვეულ პირად ემოციებს. იგი საერთო საკაცობრიო ტკივილს, ტრაგედიას, დაბადების გაჩენის ტრაგედიას უნდა ჩაწოდეს და ამას ეძებს ყველაფერს, სხვადასხვაშორის კონკრეტული ნივთების და საქნების შესწავლის შემდეგ. სხვადასხვაშორის ძალიან საინტერესო სერია, თუმცა მე არ მომწონ ძალიან, მაგრამ იმიტომ ვიცი რა გააკეთა შემდგომ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია მისი მეტრო. მეტროები, დიახ, მეტროს სადგურებს ხატავს, ჩასასვლელებს, შიგნით ადამიანებს. ესე იგი, ექსპრესიონისტური ელემენტები ჩანს, ნამდვილად ჩანს, რომ მან იცის რაღაც გერმანულ ექსპრესიონერ და არა მარტო იცის, მშვენივრად ფლობს აი ამ ტექნოლოგიას, ტექნიკას, რა თქმა უნდა. ამავე დროს მე მშვენივრად იცის ჰოპერის ხელოვნება, ხო? ჩვენ ამაზე დიდი ლექცია გვაქვს საკითხული, სწორედ ჩვენი არქის მეშვეობით მოგაწოდეთ ინფორმაციას, თქვენ გიგა კარგად დააკვირდეთ და აი ამასთან ყველაფერთან ერთად იგი ეძებს საკუთარ თავს, მაგრამ ძალიან რთულია ყველაფერი, მით უმეტეს რომ აქვს საშუალება გაიცნოს ძალიან აქტიურად ამოქმედებულ სიურალისტურ ჯგუფებს, სწორედ ნიუ-იორკში კონკრეტულად რობერტო მატა ძალიან აქტიური, ესე იგი ეს არის ერთ-ერთი უნიკალური რატომაც დაუფასებელი სიურალისტი ჩილე ახალგაზრდა კაცი, მაშინ ახალგაზრდა კაცი იყო, ჩილედან არის ეს ადამიანი, რომელიც სხვაშორის ამერიკაში პოპულარობით სიურალიზმის გავრცელების თვალსაზრისით სხვაშორის ბრეტონზე უფრო აქტიურია და უფრო მნიშვნელოვანია, ძალიან დიდი ხელოვანია სხვაშორის, მე მინდა თქვენ მიაქციოთ ყურადღება და თუ მომეცემა საშუალება რობერტო მატასაც მე ეს დროს ვისაუბროთ, იმიტომ ძალიან გაუგებრად არის დაიწყებული. ზოგადად, აი მატას მასშტაბები, ეს თვითონ დიაპაზონი და რა თქმა უნდა ძიება საკუთარი თავისა, რა თქმა უნდა მიეახლება გარკვეულ გამოცდილებებს, რომელიც უკვე შეძენილია, მით უმეტეს ის ადამიანები, ვისაც ახლა მე ვილაპარაკებ, უკვე ამერიკაში არის ჩამობრძანებულები, პინოქში რა თქმა უნდა ხუან მიროზეა ლაპარაკი, ხო? არშილ გორკი. ეს არის სწორედ ის ჯგუფი, რომელიც სიურალისტური ჯგუფია, მასთან შეხება აქვს, მაგრამ იგი ფიქრობს, რომ ეს ბოლომდე ის არ არის, რაც მას უნდა. მას რაღაცა კიდევ რაღაცა განსაკუთრებული უნდა და აი ამ ძიებაში სწორედ იგი უკავშირდება გარკვეულ ჯგუფს, ეგრეთ წოდებულ ნონ ფიგურატივს და ჯგუფს, ნუ ჯერ თამამი თვითონაც როგორ ამბობთ, რომ იგი აბსტრაქციას არ აკეთებს, იმიტომ აბსტრაქცია მისთვის სრულიად გაუგებარი ცნება იყო. უკავშირდება ბერნეტ ნიუმანს, კლიფორდ სტილს, აი ვისაც უყვარს ექსპრესიული აბსტრაქციონიზმი ამერიკის, მიხვდება რომ ესენი არიან უდიდესი კორიფეები ამის. თამედმეც უკვე თავის მოქმედებას იწყებს შუა ევროპიდან ჩამოსული რა თქმა უნდა ვილემ დე კუნინგი. და სწორედ აი ამ ზღვარზე, აი ამ გარემოში იგი იწყებს საკუთარი თავის ძიებას, მით უმეტეს ეს ძიების პროცესი ძალიან რთულია, ძალიან რთულია. ანალოგიებს ეწევს გაუთავებდა სხვა აი ტრადიციებიდან გამომდინარე, მან რა თქმა უნდა იცის და ძალიან ჩაღრმავებულია რა თქმა უნდა ისი ძიებებში, რომელსაც აწარმოებს პიტ მონდრიანი. მაგრამ პიტ მონდრიანი მისთვის ძალიან მშრალია, იმიტომ იქ ადამიანურ ტკივილს ვერ ხედავ, ძალიან ზოგადია. მისი ეგრეთ წოდებული მეტაფიზიკური ეს სამყაროები, მისი უცნაური ნეოპლასტიციზმი, უცნაური, რომელიც
განყენებულია, მაგრამ არ არის ადამიანური ტკივილი, ადამიანი ძირითადი ტკივილი, ადამიანის მარტოობისა და ამავე დროს სულ რაღაცა გაარღვიოს ბარიერები. მე თუმეტეს რომ იგი ძალიან სერიოზულად იკვლევს ფერის სემანტიკას. დიახ, ფერის სემანტიკა, ფერი ამის ის თავი და ხვდება რომ ეს ყველაფერი უნდა დაიყოს გარკვეულ მნიშვნელობამდე, გარკვეულ ზღვრამდე. Да დაყავს კიდევაც. ეხლა მე ძალიან ბევრ ფაქტებს ნელ-ნელა გადავდივარ, იმიტომ ძალიან ბევრი სხვა რაღაცები ხდება მის ცხოვრებაში. ეს ცოლს შორდება პირველ ცოლს, მეორე ცოლი მოყავს, მეილს ეძახის მას. ის ძალიან კარგი გოგონაა, მაგრამ ურთიერთობაში ძალიან რთული ადამიანი, იმიტომ ეს არის განმარტოებული ადამიანი. სხვა შორის ვისაც მასთან ურთიერთობა პედაგოგის ხო ახალგაზრდობაში პედაგოგი იყო, სხვა შორის ებრაულ სკოლაში. ეს იყო ებრაული კოლეჯი ბრუკლინის და იქ ასწავლიდა და ყველას მერე როიხსენებდა როგორ იყო ახალგაზრდობაში და როგორ გახდა ცხოვრების მეორე პერიოდში გაკვირვებულები არიან იმიტომ რეალურად მეორე პერიოდში იყო ფაქტობრივად ჩაკეტილი ადამიანი თავის თავში მელანქოლიურად ჩაღრმავებული ადამიანი თავიდან კიდევ გახსნილი არტისტული სხვა შორ ძალიან არტისტული ხო და აი ამ ძიების პროცესში იგი მიადგება აი სწორედ ეგრეთ წოდებულ მარტივ ფორმებს ყოველს მარტივი ფორმები წარმოუდგენელია. საერთოდ ისე შეგრძნება მაქვს რომ როცა მის ნამუშევრებს უყურებ და ეს არის დიდი ბტყელი ლაქები თითქოს, ხო? თითქოს არაფერ არ გეუბნება, მაგრამ როგორც კი ოდნავ მაინც დაშორდები, გიწყებს საოცარ ვიბრირებას. თვითონ როტკო ამბობდა რომ ხო, გვარი შეიცვალა, გახდა მარკ როტკო. უკვე შეამჩნიეს კიდევაც. შეამჩნიეს გამოფენებსაც მიიწვიეს, თქო, პეგი პარსონსის ეს უდიდესი ქალია სხვა გალერეაში მოხვდა სხვა პეგი გუგენჰაიმმა შეამჩნია მის ერთ-ერთი მოსიურიალისტო ნამუშევარი შეიძინა კიდევაც. ო საოცარი კი პეგი გუგენჰაიმი საოცარი ქალბატონი იყო. აი ამ სიურიალისტების და ავანგარდისტების ფაქტიურად დედა და ცოლიც შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ მას ძალიან საინტერესო თავგადასავლების იო მაქს ერსტად. ხო და მოკლედ აი ამ ურთიერთობაში ყველაფერში იგი უახლოვდება თავის კულმინაცია თუ შეიძლება ასე ითქვას, ეს არის სრულად განზოგადებული, განყენებული ფორმები. ეს რაღაც ამდენი დანაწევრებული, თქვა, ექსპრესულად დაშლის ხეულები, რომელიც დიდ ესთეტიკურ სიხარულებს არ განიჭებს, უცებ იხვეწება, ქრება. ეს კი თქვა ზღვარს კარგავს, მაგრამ ეს დაკონტურებული და შავხაზიანი კონტურებით ჩაკეტილი, კლასიონისტურად ჩაკეტილი ფორმები არ არის, როგორც აქვს ეს ბიტმონდრიას. ეს არის გაშლილი ფორმები, ძალიან რთულია ამის პირდაპირ მნიშვნელობით აღწერა. ეს უნდა ნახოთ ისეთი თავბეჭდები და რა სხვა ზემთავარია, როგორც ამას ითქოდა, ესე იგი ადოლფ გოტლიბი, ეს მისი მეგობარი იყო, სხვაში ასევე ექსპრესიული აბსტრაქტიზმის ერთ-ერთი მამა ამერიკული. დიდი ფორმატები, მხოლოდ დიდ ფორმატებს შეუძლიათ აღანთონ ადამიანი. ჩემთან შენი სხეულით მასში შედიხარ, მასში ინტიმურად აგენტები, შაერთვები მასში, თვითონ შაიღრები, თვითონ როგორც ლავაში გადაეშვები და ამ დიდ ვულკანში გადმოიფრქვა, როგორც თვითონ ამბობდა, მე ვქმნი ნამუშევრებს, როგორც ამოსუნთქვებს, ამოხეთქვებს შემი სულისას. ეს ძალიან ექსპრესიულად კი ჩანს და ცოტა სენტიმენტალურად, მაგრამ ამას იგი მართლა ამბობდა. აი პატარა ნამუშევრებსაც დაკავშირებით ამბობდა, იქ ცივია მხატვარი, იმიტომ იქ ყოველთვის გარედან დგას, იმიტომ პატარა ნამუშევრებს ფიზიკურად ვერ შეეტევა. აი თითქოს რაღაცა ისეთი უცნაურ განცდებშია და აი ამ ძიებებში იგი იწყებს მართლაც პირველი ადამიანი დიდი ლაქოვანი სიბრტყეების დალაგებას და ფერი ერთმანეთზე გადადის და გადმოდის, როგორ ზელავს, როგორ ზილავს ამ ფერს, როგორ წნეხავს ამ ფერს, როგორ ამუშავებს, ესე იგი ზეთის აღებავს იყენებს თავიდან, მაგრამ უნდა ნახოთ რომ ტექნოლოგიაში საოცარ რაღაცებს აკეთებს. ახლა ჩემთვის სულაც წარმოუდგენელია, როგორ უნდა გამოიყენო კურდღლის წემო მაგალითად. მე არც გამიგია, როცა პირველად ვნახე, იგი კურდღლის წემოთი ამუშავებს ზეთის ზედაპირს გავოგნი, იმიტომ რომ შეიძლება ეს დაამუშავო. თამიტოს ფუნჯის ძალიან ძლიერი დამუშავებით იმ დონეზე რომ ბოლოს აი მარცვლებად იშლება ფაქტად, აი როგორც აიჭრება ხოლმე საღებავი, როგორც აი ხაჭო და რაღაცა ფაქტურას აკეთებს, მაგრამ საზღრებს როგორც კი მიადგება ერთი ფერი მეორეში უნდა გადავიდეს. აი როგორც თითქოს შეიძლება რომ თვითონ ზემ გამოშაშხა კლდის რაღაცა ფერდობი, ხო, და აი ეს ფერი ამუშავდა, ხო? მაგრამ იქ ზღვარზესაც მეორე ფერი შემოდის, ულამაზესი მეორე ფერი, თვითონ ჭრილობასავით გაიხსნა რაღაცა. ფაქტობრივად ფერსა და ფერ შორის, დიდ კვადრატსა და მეორე კვადრატ შორის, ან ქვედა ამოდებულ ფერ შორის რაღაცა თვითონ ზღვარია, მანათობელი, თვითონ იქ და შუკი მოდის, ტკივილით მოდის შუკი, კოეთე მახსენდება ხოლმე, ხო? რა არის ფერი, თუ არა თავგადასავალი და ტანჯვა შუქისა. ათა გარღვიოს სიბნელე. აი სწორედ აი ეს ამას ხედავ, როცა ამას უყურებ, იმიტომ თან მითუმეტეს ყოველთვის ამბობს თავის სტუდენტებსაც, მოწაფებსაც ეუბნება, რომ ორი მხატვარია ჩემთვის თავი. ლექციას იწყებს კიდევაც რემბრანდტით
და აგძელებს მე ტარნერით, ოლამ ტარნერი, ბრიტანელი უდიდესი მხატვარი, ფერი დიდოსტატი, გოეთეს სისტემის ადგობა და დამამკვიდრებელი, სხვა შორის ოცე ტარნერის ნამუშევარი ნახა მეტროპოლიტან მუზეუმში, პირველი რას თქვა, ამბიცი ჩემგან ბევრი მიუსწავლია, ასე ერთ საუკუნით ადრე მხატვარზე ლაპარაკს, რა თქმა უნდა იხუმრა. ხო, მაგრამ აი რემბრანტი ამისთვის, რა არის რემბრანტი ამისთვის? ო, რემბრანტი ამისთვის რაღაც კიდე მეორეა, ის კი არანათებს, არამედ ფერს იწოვს შიგნით. აბა შეხედათ, იგი ასე ამბობს თავის სტუდენტებთან, ფერი რა შვება, ფერი გეუბნება, რომ მოდი, მოხი შეგისრუტო, შეგიწოვ რემბრანტის სიღრმეები, სიბნელეები, სიმუქეები, თვითონ ამას გეუბნება. ეს არ არის კარავაჟოს სიმუქე, სადაც სკუროდან კარა უნდა მოვიდეს, ნათელი უნდა მოვიდეს, ეს არის შემწოვი სიბნელეები და ესე ძალიან აინტერესებს, როგორ შეიძლება მოანასოს შემწოვი და ამომრქვევი, ამომსუნთქავი ფერადოვნება, ამას ინტენსიური ლაქებით აკეთებს, გამაოგნებელი ლაქები და სხვა შორის წარმატებაც მოდის, იმიტომ შეამჩნიეს. მართალია, ბერნეტ ნიუმანი ხშირად ამბობდა ხოლმე, რომ მან წაგვართა ძირითადი იდეა ეს საძმაკაცო, რომელიც იკრიბებოდა ხოლმე მანჰატენის ერთ-ერთ კაფეში, სადაც კამათი ჩხუბამდე მიდიოდა ხოლმე, სხვა შორის ძალიან საინტერესოა, მაგრამ რეალურად ეს დაპირისპირება გამოწვეული იქ მისგან, რომ ბერნეტ ნიუმანს მიაჩნდა, რომ ესე მარტივი ფორმები, რომლებიც იღვრება დიდ სასურათო სიმწყეზე, ეს მისი იდეა იყო. წლები გავიდა და მე შემიძლია პირდაპირ თქვა, მიხოთ იმისა უდიდესი პატივისცემია ბერნარდ ნიუმანის დიდი ხელოვნების მიმართ, რა თქონა, კატეგორიულად სხვა რა მე მარკროტკოს ხელოვნება, იმიტომ რომ აქ ფერი ცოცხალია, ფერი სუნთქავს, ფერი დრამატულად განიცდის შენთან ერთად და ეს არ არის ლამაზი ფთილა-ფთილა რაღაც ლაქები, რომელიც შეიძლება წარმოადგენ რაღაცა ნაწილებიდან შეკოცებული რაღაცა დიდი ლამაზი რა და ფარდაგი. ეს დრამა თავგადასავალია ფერის ტანჯვისა, შუქის ტანჯვისა. ადამიანი თვითონ ხშირად ამბობდა ხოლმე, რომ ფერმა და შუქმა ადამიანმა იძულოს გაახსენოს მარადიული ტკივილი თავისი არსებობისა. ეს ძალიან თამამი, მაგრამ ძლიერი აზრია. თან მისი ამოცანა რა იყო, რომ დაეტყვევებინა დამთვალიერებელი, დარბაში შედის, სხვას არაფერს არ უნდა შეხედოს. ერთადერთი თუ რამე შეიძლება შეხედოს, ისევ მისსავე ნამუშევარს. ამიტომ კატეგორიულად ითხოვდა, რომ განათება დარბაზში ყოფილიყო რეგულირებული, დრამატულად რეგულირებული. წარმოიდგინეთ, დრამას ქვეშ, აი თეატრალური გამოცდილება რას ნიშნავს, ხო? რეალურად, ეს სიდი ჯენისის გალერეაში ღამე შეიპარა და დაუწია განათებები, დააკლდა განათებები. ეხა დღეს ჩვენ ეს არ გვიკვირს, მაგრამ ეს რომელი წლებია, ხალხო? 50 წლების დასაწყისია. მე 20 საუკუნის დააკლო გაოცებული იყო კამბატორი, ესე უდიდესი გალერისტი ამ შემთხვევაში, იმ პერიოდში ავანგარდული ხელობების სიდნი ჯენისი, რომ მეორე დღეს დახვდა დაწეული განათები, ამბობდა განათება უნდა იყოს დაწეული, რაც შეიძლება დაბლა, რათა ფერმა იმუშაოს თავისი ნათებით და ეს მან უნდა აღანთოს შენში დაბადებული ნათელი. მითუმეტეს რომ მას აქვს სურვილი, რომ დაამკვიდროს ახალი მეტაფიზიკა პირდაპირ გაგები, თუმცა თვითონ ხას უსვამს, რომ მის ნამუშევრებში არაფერი მისტიკური არ არის. კატეგორიულად არ ვიზიერებ ამას, რა თქმა უნდა, ძალიან მისტიკურია. და ამა არ დააყოვნა ძალიან მალე. იღებს თავარ შეკვეთას, თუ შეიძლება ასე ითქვას, რომელიც ჩვენი საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა. იგი იღებს, ესე იგი ფირმა იყო ასეთი, ესე იგი ვისკისა და ასეთი ძაფრი ალკოჰოლური სასმელები იყო სიგრემის, რომელიც სიგრ ბილდინგი ააშენა, ესე გრანდიოზული ბილდინგი, ესე გრანდიოზული ცათამბჯენი მანჰეტენზე. მისი ავტორი იყო მის ვან დერ როე იყო. და ამავე დროს ინტერიერის მოწყობაში იღებდა მონაწილეობა ასევე იდეალური და უმაღლესი დონის ამერიკელი არქიტექტორი ფილიპ ჯონსონი. აქ იყო ასეთი რესტორანი 4 სეზონი. ესე იგი წელიწადის 4 დრო, ძალიან ელიტარული რესტორანი. და აი სწორედ ამ გადაწყვეტილება მიიღო სწორედ აი სწორედ ფილიპ ჯონსონმა, ამ არაჩობა არქიტექტორმა. თუ დაინტერესებს ძალიან საინტერესო იქნება, ახლა რა თქმა უნდა მის ვან დერ როეა საერთოდ ლეგენდაა მსოფლიო მოდერნისტული არქიტექტურისა და საერთოდ ყველაფრისა, ვისაც აი ბაუჰაუზი აინტერესებს და მისი ისტორია და მისი გადაბარგება ამერიკაში, ამ კაცთან არის ყველაფერი დაკავშირებული და აი სწორედ აი ამ ძალიან ელიტარულ რესტორანში იგი იღებს შეკვეთას. თან დიდი შეკვეთაა, მეგობრებო. დღევანდელი დაანგალში 2.5 მილიონზე მეტი, 3 მილიონიანი შეკვეთა. არც თუ ისე მდიდარი მხატვრისთვის. რაც შეკვეთები აქვს და ბუნებრივია ყელის ნამუშევრებს, ცალკე თემაა, სხვადასხვა გაყიდო ნამუშევრების. გაყიდვის წინ ერთი კოლექციონერი წერს თავის გახსენებაში, რომ ძალიან ხშირად ტიროდა, როცა სურათს აცილებდაო რა.
ფაქტია სურათი რომ მიქონდა თუ გაყიდა ხო და მუშაური ტიროდაო და სლუკუნებდაო რაღაცა და ცხვირს იწმენდა და ცრალებს იწმენდა ნუ რაღაცა ესეთი უცნაური ძალიან უცნაური და მოკეთო ეს გენიალური ადამიანები ასეთები არიან სხვანაირები არიან და მოკეთ იმის გამო და აი სიგრემის გამოფენაზე უბრალოდ აი ამ დიდ ელიტარულ რესტორანში იგი გადაწყვეტს დაუპირისპირეს ჭამაყრაპის ანტიკულტურას როგორც თვითონ ფიქრობდა მან ისეთი რამ უნდა გააკეთოს კედლებზე რომლებიც აიძულებს ამ დიდარ ადამიანებს რომელიც ამ უძვირფასეს ელიტარულ თანამედროვე რესტორანში მოგზანდება რომ ჩანგალი და კოზი დაატოს და უყურეს მის ნამუშევრებს. წარმოუდგენელი უტოპიაა, მაგრამ ამავე დროს ძალიან დიდი იდეაა. თამი თუ პეტრო ფილიპ ჯონსონმა ჩაატარა მასთან საუბრების მთელი ასეთი რა დავარქვა საოცარი უნარი ჰქონდა სხვა ფილიპ ჯონსონს ეს ცნობილი ფაქტია ასე დამაჯერებლობა თხრობის უნარი რაღაც იუმორი და რომ აი სწორედ აი ამ მოდერნულ გარემოში აი ესეთი ძალიან მინიმალისტურ გარემოში სადაც ძირითადად ვერტიკალი და ჰორიზონტალური ხაზები ასე მუშაობს ამ შემთხვევაში თა გაღებულია მთელი ფაჯების სიბნელის შექმნა შეუძლებელია იმიტომ რომ ერთი კედელი საერთოდ არ არის მინა და სივრცეს უყურებს მანჰატენს გადაყურებს ხო თუმცა ესა პირველი სართულია ხოდა აი აქ სადაც შექმნილი არის გარემოს ხოდა შორის მცენარეებით ცოცხალი მცენარე ეს ახალი სიახლე ახალი მცენარეები წყალი თქვა მაგიდები სადაც უძვირფასესი უძერ გამოწყობილი ადამიანები უძვირფასეს ტანსაცმელში გამოწყობილი ადამიანების ხედავთ აქ სწორედ მანდა წარმოადგენს თავისი გრანდიოზული ნამუშევრი რომელსაც იგი ფრესკებად განიხილავს იგი იწყებს მუშაობას რამდენიმე არანორმალური ძლიერ ესკეზი გააკეთება შინდისფერი წითელი აგურისფერი ტერაკოტისფერი ესე იგი შავი იასამნისფერი მელნისფერი გადასვლები აი ჭრილობასავით რო ეხებიან ფერები ერთმანეთს და რაღაც ტრაგიზმი ჩამყლაპავი ასე ვთქვათ შემწოვი ფერები და გამომწყრცნელი ფერები ანთებული და ჩამქრალი ეს ყველაფერი გრანდიოზულ მასშტაბში დაიქირა გრანდიოზული ყველა შორის სპორტული დარბაზი რომელიც ქრისტიან ახალგაზრდათა სპორტული განვითარების ცენტრს უკუთვნოდა მანჰატანზე მოაწყო ზუსტად აი ამ რესტორნის ხელა ესე იგი თვითონ ასე გააშენა რაღაცა სივრცე სადაც ეს ნამუშევრები თვითონ დიდი ტილოები 4 მეტრიანი 5 მეტრიანი ტილოები უნდა შეესრულებინა და რა ტემპით მუშაობ თქვენ არის აკრეალებს ამ ფულს რომ დაამუშავოს ესე ღვირს ადენს პირდაპირ გაგებით საღებავს და ესე იგი იყენებს ესე იგი ამზეთან ერთად ცოტა წარმოუდგენელია იყენებს სწორედ აი კვერცხის ცილას კვერცხის გულს აი რომ ბზინვარება და ამავე დროს ელვარება ჩააქროს და ამავე დროს თუ საჭიროა მოუმატოს მუშაობა მიდი ძალიან ინტენსიურად რამდენიმე ასკეზი გააკეთა და ცდილობს რომ მართლაც აიძულოს ადამიანები იმიტომ ისთვის ამიშოვანია რომ ადამიანმა შეწყვიტოს ყובה ჭამა იმ მომენტში როცა მის ნახატს უყურებს ხოდ მისი ქმნილებით იყოს ახტაცებული მის ნამუშევარში ჩაიძიროს და იფიქროს მარადიულზე წარმოალზე ძართული რაღაცაა ხო მე თვითონ ამ პერიოდში მას მეცა საშუალება ემოგზაურა ევროპაში ევროპაში და რა ნახა იცით აი ეგარი ყველაზე გამაგნებელი მოხდა რა თქმა უნდა ფლორენციაში ჩემს საყვარელ ფლორენციაში სადაც იქ მივიდა ლავრენციას ესე იგი წმინდა ლავრენტის სახელობის ბიბლიოთეკაში ლაბრარია ლავრენციანა სადაც ნახა მიქელანჯელოს საოცარი კიბეები და კიბეების თავზე მიქელანჯელოს მიერ გაკეთებული იმ პერიოდისთვის უცხო მაგრამ მე რეკვე ძალიან მიღებული ეგრეთ წოდებული ამოქოლილი ქვის ფანჯრები ფანჯრები რომლებიც შუქს არუშავს პირიქით ყლაპავს შუქს იფიქრა რომ ამდენი შუქია ხო სიგრემის ამს რესტორანში პირიქი შუქი უნდა ჩავყალიბო ეს შუქი უნდა ფანჯრა და იმასაც კი უნდა დაუპირისპირდე უნდა ჩავყალიბო წარმოიდგინე ფანჯრები რომელიც ყლაპავს შუქს კი არ უშვებს არა პირიქით ხო იწოს იმავე წელს იმავე დროს მოუწია მას შებრძანებულიყო წმინდა მარკოსის სან მარკოს ტაძარში სადაც ნახა ყოვლადგენიერ ფრა ანჯელიკოს ფრა ბეატო ანჯელიკოს ესე იგი 70 საკანი ასე კელია ფერეფის სას ყველა კელიაში არის მოხატულობა გაოგნდა თავის მელთან ერთად თავის მეორე მეუღლესთან ერთად იყო გაოგნდა თვითონ ისეთ შტაბიტლებას ტოვებდა ეს საოცარი მოხატულობები პატარა მოხატულობები ამ პატარა კელიებში მაგრამ საიდან მოდიოდა ეს შუქი მიხვდა რომ მიქელანჯელოს შუქს ყლაპავს აყლაპინებს ასე ვთქვათ ფანჯერას ხოლო ეს მარადიულ შუქს ასხივოსნიებს ფრანჯელიკო და იგი ამის შეერთება შესაძლებელი ყოფილიყო სწორედ აი ამ შეკვეთაში სადაც იგი შეძლებდა ადამიანებისთვის ეთქვა რომ სიმდიდრე ფული შემოსავალი ჭამა გართობა ჭამა ყლაპვა ეს ადამიანი არ არის ადამიანი უფრო დიდია მაგრამ ჩამოვიდა თუ ხო ყოველთვის ამბობდა რომ ადამიანმა საჭმელში $5 მეტი არ უნდა გადაიხადოს ასე რომ და ძვირფასი იყოს
ჩამობრძანდა სწორედ ამ არაჩვეულებრივი გასეირნებიდან ევროპაში, რომელიც მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ჩამოვიდა თუ არა, რა თქმა უნდა ნახა ის, რომ ამ რესტორანში მართლა ძალიან ძვირი ჭირდა საკვები და ადამიანი, რომელიც შემოდის და თქვათ უკვეთავს მაგიდას, ეს იმას ნიშნავს, რომ იგი ნამდვილად არ მიაქცევს ყურადღებას, მის თუნდაც შედევრებს ნამუშევრებს. მიხოთ იმის, რომ ავანსი აღებული ჰქონდა, მან თქვა, რომ დაუმარცხდი. დიახ, დაუმარცხდი. და მან თავისი $7,000 დააბრუნა უკვე. ეს დაახლოებით არის დღევანდელი გადმოსახედა თითქმის 9.5 მილიონი. უკან დააბრუნა. წარმოუდგენელია. რომელი მხატვარი იტყვის 2 მილიონ ნახევარზე უარს? ძალიან ცოტა, ხო? წარმოუდგენელია. ავანსი აღებული უკან და დაიტოვა ეს ნამუშევრები. იგი მიხვდა, რომ ვერ აჯობებს ჭამაყლაპის კულტს. იგი მიხვდა, რომ დამარცხდა. ეს მის იყო უტრაგედიულესი, უმძიმესი განცდა. შეეცადა გაიყიდა ეს ნამუშევრები, სხვა შორის მოახერხა ჰარვარდის უნივერსიტეტში განთავსდა მისი ნამუშევრები. ძალიან დაბალ ფასად იყო გაყიდული და იქ მას ერთია ჰარვარდში ყოფილიყო, იმიტომ რომ რეალურად იქ იყო საშუალება. მხოლოდ სკამები იყო იმისთვის, რომ სტუდენტებს ეკაზე კონფერენციები ჩაეტარებინათ. სხვა შორის ნამუშევრები დაზიანდა რამდენჯერმე, მაგრამ ყველა არ იყო დასრულებული და თუმცა დაწყებული იყო 40 ნამუშევრამდე. რა უცნაური ტრაგედიაა, ხო? და ამ დროს მასთან ჩამოდის სხვა შორის ევროპიდან, უკვე სახელი ძალიან დიდი აქვს, იმიტომ რომ მას უკვე ყურადღება მიაქცია, თვით კენედი. ჯონ კენედი ელაპარაკი, იგი მიიწვია თავის ინაგურაციაზე. ხა რა ვარია, ხო, მხატვარი მიიწვიეს, მაგრამ ეს მას არაბედნიერებს. მან თავს ვერ შეწდა. მან ვერ გააკეთეს ის ხელოვნება, რომელიც აჯობებს მატერიალურ მოთხოვნილებებს. არა, ძალიან რთულია ხა იმის წარმოქმნა ჩვეულებრივი ადამიანისთვის, მაგრამ გაგება შეიძლება, თუ კარგად ჩაუკვირდებით. და მასთან ჩამოდის სწორედ ესე იგი ვერნერ ჰაფტმანი, ეს არის კასელის დოკუმენტას გენერალური დირექტორი და ეუბნება ასეთ რაღაცას, რომ მან წარმოადგინოს თავისი აი ამ ნამუშევრებიდან კასელში. ეს არის ერთ-ერთი დოკუმენტი, ეს ერთ-ერთი უდიდესი ევროპული დათვალიერებაა სოფლიო ხელოვნებისა. და რას თავაზობს ამ შემთხვევაში მარკ როთკო? მას თავაზობს, რომ ააშენეთ კასელის მთავარი ჰალეს წინ, ააშენეთ კარავი და დაარქვით მას თქვენი მონანიების კარავი ჰოლოკოსტის წინააღმდეგ და მე წარმოადგენ შე მათ ნამუშევარს. ჰაფმანს ეს მოეწონა, მაგრამ გაიხურა კარი და წავიდა, შეეშინდა. მაგრამ არ გავიდა რამდენი წელი, რამდენიმე ხანი, ნუ ერთი ორი წელი და ჩვენი საუბრის კულმინაცია სწორედ ეს არის. იგი იღებს ძალიან საინტერესო შემოთავაზებს ერთი ძალიან კარგი ოჯახისგან, ეს არის დომენიკ და ჯონ მენელის, რომლებიც მას თავაზობენ ჰიუსტონში, ტექსასში, გააკეთეს მისი მუზეუმი კაპელას სახით. დიახ, იგი აქ ქმნის თავის კაპელას. ვინც ყოფილა აქ და უნახავს, ემილია თქვა, რომ ეს არის განსაკუთრებული მედიტატიური გარემო. ეს არ არის დავითის ვარსკვლავის ფორმის, ეს არის რვაკუთხედი და დარბაზი წრიული, სადაც მრუმე ტყვისფერ ლურჯი, აი უფერო შეიძლება ასე თქოს, ანტიფერო, მაგრამ აი შემწოვი ფერადოვნებების დიდი სიბტყეები გიწოს, გიწვევს და გთხოვს მასში შეხვიდე. მარადისობა შეუერთდე. შეუერთდე მარადისობა, სადაც მარადიულ ტკივილისგან განთავისუფლდები, რადგან შეხო ტრაგედიის და ტკივილიშვილი ხარ. როდკოს კაპელა, ეს არის გრანდიოზული სანახაობა. რვაკუთხედია, ჩემთი ძალიან ნიშნობრივი რვაკუთხედია, რვაკუთხედი ხო იცით, სანათლავია. ნათლობის სცენა, ფაქტიოდ მასში ხდება გარდასახვა, ეს კი 6-დან 8 კუთხეზე, ფაქტიოდ სულიერი და მატერიალური შერწყმის ადგილია, გასვლის ადგილია. ამას აკეთებს თავის აი როდკოს ჰიუსტონის კაპელაში საოცარი ხელოვანი. ახალგაზრდები მიდიოდნენ, უყურებდნენ. ნეტარება იყო აი ამ საოცარი სივრცის საქმა. გამაოგნებელია, იმიტომ რომ როგორი დამუშავებულია, როგორი ნამუშევარია, რა ფიზიკური ენერგია ჭირდება მის გაკეთებას. თან, როგორ თვითონ ამბობს, სიჩუმე დუმილი ყველაზე ზუსტი რამაა. სიჩუმეს სიზუსტე უყვარს. აქ ზედმეტომები არ შეიძლება. დუმილში უნდა თქვა ყველაზე ბევრი. რატკოს კაპელეს ძირითადი პათოსი ეს არის და მას იგი აღწევს. სხვა შორის გარეთ კაპელეს გარეთ არის მისი მეგობრის და შეიძლება იყოს გარკვეული კონკურენტის ბერნარდ ნიუმანის არაჩვეულებრივი გადმოტრიალებული ობელისკი, რომელიც ეძღდება შეასრულოს როსკოს. რამდენიმე ხნის შემდეგ, აი ამ არაჩვეულებრივი ნამუშევრის შექმნის შემდეგ,
მას აღმოაჩნდება ძალიან დიდი პრობლემა ყელთან დაკავშირებით, გითხარით, ძალიან ბევრს სვავს, ძალიან ბევრს ნერვიულობს. ეს არის ეგრეთ წოდებული აორტის ანევრიზმა. მას საერთოდ აუგრძელეს ხატვა. უფრო სწორედ აუგრძელეს დიდ ფორმატებზე მუშაობა. დიდ ფორმატზე არ იმუშაო, თან როდკო იყო. ეს წარმოუდგენელია, როგორ შეიძლება ამის გაკეთება. მე უგულესთანაც პრობლემები შექმნა. ბავშვებთანაც ურთიერთობებს გაუბრუნდა. ძალიან დრამატულია. იწყებს მუშაობას აკრილით. აკრილეს მის საღებავი არის გაშრა ცოტა ფერი. აკრილი დიდი საღებავია თავისად, ახალი საღებავი, ახალი ტექნოლოგია, ფაქტიურად პოლიმერული საღებავი, მაგრამ სეთის ეს იდუმალება არ აქვს, რაც თავის დროზე მან რემბრანტში, შემწოვ, ზუქის შემწოვ რემბრანტში დაიჭირა, რაც მან დაიჭირა, თქვა იგივე ტარნერში, სადაც პირდაპირ გეუბნება ფერი. მე ვიფრქვევი, მე ამოსუნთქო ვარ შენი სულისა, მაგრამ მიხოთ ამისა დრამატულობა საკაც აღწევს, საოცარ დრამატულობას. და ერთ დღეს, სწორედ იმ დღეს, როდესაც აი ხაზი უნდა გაუსა, როდესაც ალბათ სოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე დიდ გალერეაში თანამედროვე ხელოვნების, ამასაც ჰქვია Tate, Moderni, ბრიტანი იყო და მერე Modern-ში გადმოტანილი იქნა, ეს ლონდონშია, როცა მისი ნამუშევრები ცალკე შეიტარეს და ცალკე ოთახი გაკეთდა, დარბაზი გაკეთდა, როცა როდკოს ოთახი. ჰქვია სწორედ იმ დღეს, როცა ეს მისი ნამუშევრები, აი დიდი ნამუშევრები რო გითხარით, რომელიც კეთდებოდა, თქვა და სიგრემის რესტორნისთვის, სწორედ იმ დღეს მან ვენები გადაიხსნა თავის მანჰეტანის სტუდიოში. ან თავი მოიკლა, პარადისობა შეუერთდა. შეუძლებელი იყო ამ ტკივილის ატანა, რომელსაც იგი განიცდა ელში. შეუძლებელი იყო მარტოობის ტკივილის განცდა. თუმცა მან დაგვიტოვა კაპელა. კაპელა მარადიული შერწყმის შესახებ მიწიერისა და ზეციურის სამყაროში. დღეს ამით დაგემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე. ახლომდის.